გამარჯობა მეგობრებო, დღეს უნდა ვითამაშოთ Roblox-ი. ჩემმა მიდაშვილმა მთხოვა ერთი თამაში და არ გეტყვით. ვიცი უკვე მე რა თამაშიც არ და შევალ და დაგიბრუნდებით. როგორც ხედავთ, დავბრუნდით და ვთამაშობთ არტურს. წამოელონე. წავე. კი, მოგებაცად. ზოგიერთს შეიძლება გადავასწროთ, ისე რომ ვთქვა. როცა კომპიუტერით ვთამაშობ, სულ ყველას ვასწრებ რა, არ ვიცი. ლუკა მოდი სად? აქტიურებში. მოდის. მაცა არ გაია აა, იცი? რაღაც უნდა მესწავლებინა ჩემ მაყურებლისთვის, მაგრამ შენ უკვე გაიარე. მაგარი ხარ რა. და კიდე შეგახსენებ, ვისაც გინდათ დამამატოთ, მაწერია საბუკა 1 2 3 4 მზუკა. და დაველოდე. მიდით დამიმატეთ მერე თუ გინდათ, რომელსაც ჯერ არ აქვს ნახვა? ჰა? ვიდეოებს არ აქვს? ჯერ არა, ზოგს ოთხი ნახვა აქვს, მაგრამ ლაიქები არ ემატება და შეიძლება ვიდეოები შევწყვიტო. და მერე ვისაც გინდათ უყურეთ. ისე არ უყურებ. და ლაიქებთ გამოვა ვიდეოები და უფრო განვითარდებით და კიდე გამოიწერეთ არხი. მაგალითად დასტირდი რომ მაგარი ვიდეოები გამოსვლას. ჯერ ორი ვიდეო მაქვს. აუ, აქ ჩვეულებრივად ხო გაგიქრე. მე გაგიქრე. მოდი დაველოდოთ ელენეს. აღარ გამიქრა, რო გამიქრა. გავაიცვე თამაშიდან. ბრუნდით და გავაგრძელებთ ეხა წინ წასვლას. ამათ არ შევეხოთ, რა იცი რა ხდება. არაფერი არ შეიძლება. მოდი აქაც გავიაროთ, ეს ყველაზე მარტივია. რაღაცები. ყველაზე რთულია და მერე გიხვეწებით და მიწერეთ რა თამაში ვითამაშო ამის მერე. და დამამატეთ და ერთად ვითამაშოთ მერე. მე დაგიწერ მერე. მაცა, აი აქ არ გაიარო ელე. არ გაიარო რა. მაცადე, აი.